Gaz, ținul de la curcasul, nu te lași eu în zilele, am S, am muhta. Am muhta, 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 Slang mogueți de ramde metros mondele. Au de problemă, gaz tot specificul sarcină, nu de privat. Cali, gaz. Cali sunt. Are dacă cali gua. Prana vi dapuidea mocsem. Ăsta sva haris ris cali. Da, cali. Ii sva. Ანუ მადლობს პრო Nu, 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 n
Ăla sunt doar ușe, vedeți că au uitat. Da, ole, bă, surgai să se rog. Ce nebun, să rog, să rog. Când? Ce sunt? Doar e într-o șeici, ce s-a arătat. Mere, am de nedătut. Și nu se să nicură. Zapkunshi movedit, gazapkunda movedit, tarteset, miçvalet, davaret, didi bagebi mogutnam tavroba magaze madroblebi vart, magram araperi ar movedit. Imdeni miçvalet, imdeni tokhnetsa, varetsa, teset, magram araperi ar movedit. Simindi ar movida, lobiu ar movida, araperi ar movida, rats sofrelshi ichinde. Ali arakunul vertsaksa ver movtsa fera. Ეს შეიძლება ცხოვრება ის. ესო ჩამოვალეს კუჩკე ხოსკიო რა დაგუბული ვარ. კიდევ ვარ გამო. აი თქვენთან რო ჩამოდიან ჩვენი არა ცდილობენ ჩვენ სოფელი. აი ესე ცდილობენ აი ეს ორი ადამიანი სხვა ვერა. ჩვენ კიდე ამათ ვატუხებთ რომ ცდილობენ მაგრამ ეს ორია ეხლა ჩამსოფლის პატრონი აი ეს თუ აი რაც ესე ამათ რა მანამდე არ დეპუტატი ყოფილა ჩვენი აღგამგებელი აი აი ესე მანამ სხვა მთავრობა ხალბატონ ეხლა ურადებიან ხო და ამ მთავრობისგან ასე ეხლა ჯერ არაფერი ვიცით რა ნასაკეთი არის აი ამ სამყაროში ambulatoria ara elementarul mai ce quelle zutavar is ari isa khondet ra araperi ambulatori ar miga tali moguano tali sartqavi tali ro viarsebot khar kilometra 2 kilometri chotri chia mashin isa kalmodis bokshi modis khon me pirada sam qoni berji ra shumqavit modian da shau ese tgovari ubo shere quelle zutavar su quelle zutavar ari transporti ara khot pirve da sartqavi da dasulvi tsol da chede ra bi khedat chvet sarshi meo da samoukina vatsa magam es gaketebule baton davi ara sakhletshi მარაგი არ ვიზებოთ არ გაკეთებს. კი, კი, კი. და შესაძლებელია, მაგრამ სახელებში უნდა გავიყვანოთ ცოტა რა აზია, ქეუჩა იმიტომ ვერ გავაკეთე. და დამწკიცებულია უკვე ბიზნეს ეგა. მოწმობ განთავების ფონდში. მოთხოვნა გაგეს. აი, რო ვიცოდეთ, როდის იქნება, იმიტომ რომ აი თელი 1 წელია 2013-14. აი, ხლა გაგიფიცირება მანამ მეგერს შეგადება ზურიზდება. მეც იმიტომ გიქნა. მეგერს ხალხი მანამ გაგიფიცირება არ მოჩებოდა. სატენდერო ვადები აქვს მოგებული სატარო ვადები მე როგორც ვიცი სადღაც 6-7 თვეში უნდა დასრულდა სამუშაო რამოს დროუნდ პირობები აქვს ცოტა აი კაცრე არ ვიცი შეიძლება თოვლის მომდეს შეიძლება შეიცვალოს ამიტომ ისინი მოსამზადებელ სამუშაოებს სატარო სადღაც ვარავდებ თავი რა საერთოდ გამოვლენილია ორგანიზაცია რომელსაც უნდა იყოს ეს სამუშაო კონკრეტულად დანიშნულზე დანიშნულ პრობლემებს ესე არის ანუ სოციალურზე ვარ შესაბამისად რა ჩვენ კიდე მოვალზა პიქსის კოლონიაში ისწრები აქ დაჩენილი რაც დაუმატეს ჩეშ აი მაგაში თვითონ დირექტორი და ადმინისტრაციის თანამშრომლებს რუსთავის ანუ თვითონ მისაჩვენება რომ კი კი ტრანსფორმაცია არის გაგზავნილი პასუხი არ არის მოცული გამურა მოიქნა კი და ეს როდის წერილი გაქვთ კი წერილიში არის ყველა აქ არის ნომერ პირველი კარგი, რაც თქვენი საკონტაქტოც არის, აა ტელეფონი. ინგრევა. შემოსასვლელი შესაძლოა, სწორედ დაგვიწერდა. 13 მარტს ბავში დაიჭირეს. იქნება თქვენი ტელეფონი. ჩაგვიდეს იქ რაღაც ინებზევით ხო თეგარია. კი, 9 კვადრატში ვთხოვობ ჩვენ ისე გაჭირება შევა. 5 წელი არ შემოშვა. ეს არის სახელი და ის ეს. უნდა მოხდეს. ხაზი და წყალი კარგია, მაგრამ თუ ვინა არ იქნება. აი, რა თქმა უნდა, ის არ არის. ჩვენ საერთოდ რაღაც პატარა ბაუშია და ის. აქ სხვადასხვა ვარიანტი, ბევრი ვინა საერთოდ აღარ ეხმარება რა. ეს არის მიწისძვრის ზონა. აქ ერთხელ უკვე იყო 91 წელს. მაშინ აღდგა რაღაც რაუდენ მერე ისე მერე დაიწყო ახლა ბოლომდე არ აღდგა არ არის იმიტომ რომ აი კონფერენცი სახლის მაგმიწისურ შედეგად პირველად აზიანდა და იმ რკინის რაღაც ზერე მეორე კუდე მე მის მომიდა რა 25 წელს გამონოში ბევრი რაღაცები მოხდა ახარ ვარ და აი შენობა ახარ ვარ მაგრამ რამდენი ბინაა სუფთიანობაში 22 ხა აქ აქტიურობა ცხოვრობენ დამწარი 3-4 4-ია და დანარჩენი Yeah.
Dăvtoari arii ertii ai 4 bina dăvtoari. 5. Batono. O gabitul. Să batono cerat kide ufo artuleb situația smarto dăvtoari binebi tsara zogada ta eset soflebshi. Binebi dabirdo. Iar 60 de metri binebi. Zolinda. Sizulis ganasuche dazelebuli. Plus. Ko ratkmaunda ciulebisgan meti ebratsia ekonomikul dazelebuli. Agar ciulebi tsaris takta. Ako beuri adamenko o adres korunda vetra bodine maks saklaut. Am dacarelebulia. Vizualurat ari gaqopili ak tore. Ak aravin ari tsoda. Ak esasqreba khelchu. Rusebis mer kontrol okupirebulis chemis. Aravin ari tsoda es rogor ari. Ertsmane chipnasun imosla urtertob. Shemdeg moxta gamijuna tore. Khlas gadmodia khon ak ari gasakhida ta ari. Aria chamasulobi ai sinde kicheda. ადამიანები ცხოვრობენ მოსიერონებს ჩვენი პირადობებიც აქვს აი მათ და მაგათ ფინებამდე ვერ მივიდა აქ არის საუბარი რაზე თუ შესაძლებელია რომ 300 მეტრი ჩვეულებრივად რასაც ვეძახი თავს ნეიტრალურ ზონას მოხდეს ამის გაზიფიცირება ტექნიკური პირობების გაცემა და როგორც ჩვენი აბონენტები აღდგენ დადგნენ აღრიცხვას ახლა იურასთან მაქვს ხშირად კონტაქტი უარზე არ არის თვითონ მიხედავენ ფული საკრებას თამხეს რაც არის როგორც არის მოწესრიგებას წყალთან მიმართება ცოტა იოლია. წყალი არ არის ახლა ესეთი ფეთქებადი არ არის არაფერი. ამას მარტივად გააკეთებენ. გაზზე სპეციფიკური სამუშაოები ჩასატარებენ. ცოტა პროფესიონალ დონეზე უნდა გაკეთებს. წყალს ბატონ პარასის საქმეს პროფუნდა საუბარი მის დაუდებს და მივცემ და გაიყვანებ. და გაზი ცოტა რთული. ტექნიკური პირობებია. ახალი ამბულატორიები მერეთში ხომ არის, მაგრამ ესა ითვალისწინებს, რომ მერეთის ამბულატორია უნდა მოეხსნა.